სახელმწიფო სამშენებლო კომპანიამ მდინარე თერგის კალაპოტში დამცავი ჯებირი ააშენა. დასრულებული სამუშაო დღეს ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე ეკა სეფაშვილმა და კომპანიის დირექტორმა იოსებ ოზაშვილმა დაათვალიერეს. თერგის კალაპოტის გამაგრება დარიალის ხეობაში შარშან მეორედ ჩამოწოლილი მეწყერის შედეგების ლიკვიდაციისა და მოსალოდნელი სტიქიური მოვლენების პრევენციის ფარგლებში განხორციელდა. პროექტი სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსდა 1 200 000 ლარით. აშენებულია ნაპირის დამცავი 700 მეტრის სიგრძის კედელი, ასევე ნაპირსამიგრე სამუშაოებია ჩატარებული, გაწმენდილია გზა. ახლა უკვე მოსახლეობა და ამ ხეობაში არსებული მონასტერი დაცულია სტიქიისაგან და თერგის ადიდებისაგან. ჩავატარეთ მიწის ვაკის ისე გამაგრება დაახლოებით 150 მეტრი და ნაპირსამაგრე სამუშაოები ჩავატარეთ, დავსვით ბეტონის ბლოკები ჯებირის სახით მდინარის კალაპოტი შევცვალეთ 90 მეტრი, რომ ესე იგი გესთან არ მომხდარიყო ჩარეცხვა.